სალამით ყველას, მე ვარ გიორგი და დღეს გადავიღებთ ვიდეოს. რა ქვია? ვითამაშებთ ტრიოს, შემდეგ ვითამაშებთ ერთ-ერთზე და ჩვენი მთავარი საფრთხე ვინ არის ეს? რა ვიცი, ვიღაც რენდომ მოთამაშეა. ვიღაც რენდომ მოთამაშეა, ხო? ახლა გამოიწერეთ და ვიდეო დაალაიქეთ, სანამ ვიდეოს დავიწყებთ. ამ თამაშების განმავლობაში, ვისაც ნაკლები ქილი ექნება, იგი დაისჯება რენდომ ბორბალის საშუალებით. ხოლო რამდენად უიღბლოა ის, ამას უკვე ვიდეოში ნახავთ. აი ეს ავიღო. აგერ არის კაცი. მე არ ვიცი რა. მოკალი ვინმე? ვაიმე ერთი ქილი აქვს უკვე. ორი. შენი. დამბრიდეს. ბიჭო, ის ხელს არ გიშლის დავიჯერო? ძმა რა იყო? აი. მე ვერ მოვკალი ამან ამახი. ვიცი, ძალიან კარგი. თავის როლი შეასრულა. თავის როლი შეასრულა. ბიჭო, რა ხდება ძმაო რა? ე! <coughs> მოგაძახებდი, მაგრამ. რამდენი ქილი გაქვს ძმა? ოთხი მგონი. ან სამი, არ ვიცი ზუსტად. დამერხა ძმა. მო აზრი არ აქვს. ბიჭო, კაი რა. აი ეს უკვე არის მეხუთე მეგონი. ეს შობელ ძაღლი მეცხრედ ვცოცხლები უკვე ძმა. ცოტა იფრთხილე მაინც. რა ვიფრთხილო ბიჭო, აბა ეს რა არის ეს თო? ეგა. რა შემთხვევით. მუღამში ვედი და იმდენი მოკალი. ბიჭო, დამერხა. ეს გაგვყოფია ძმა, აზრი არა მაქვს. გაიქეც, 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 გაიქეც. აი შვიდი კაცი მოვკალე. შენ რამდენი მოკალი? ნოლი ძმა. ამას სუპერპაუერი აქვს. სხვა ხო შევცვალო გაგიადვილე ცოტა საქმე. მიდი შეცვალე ძმა. ლეჯენდარი. ლეჯენდარი. ჩუ ბიჭო. წავიდა მეორე ხელი. დავაი. აქ მაინც მოკალი ვინმე. მოკლავ, მოკლავ, ეს მან მაცადე. ამ ითამაშე მაგრამ ვიცი, საუკეთესო ბრაულერია ძმა. აუ შენ. ბიჭო, რა ხდება? არ ვიცი მე ჯერ რო გადაჩენაზე უნდა ვიჩაჯო ეგვიც. ძალიან რთულია ძმა. ის მკვდარია? იბა რა ხელი უნდა შემიჟავოს, აქეთ გადასარჩენია ძმა. ბიჭო, აუ გადი რა. <laughs> აზრი არა აქვს ნიკა. დანებდი ეხლა ვიჯობი. რა ის აზრი რა დავნებდი წა თავი დამენ. აუ ფარი ვეღარ გავაკეთე. <laughs> ეს შენი დაზღვევა არის ბიჭო, ხელს კი არ გვიშლის. სად დაიმალე დაგინახა. არ დაუნახია. დავაი ბიჭები გავდივართ. შენი მჯერა. ასე კაცი და მე პირველი ტიპი რო წავა გორილასთან ეგრევე წავედი ძმა. აუ რამდენი აზრი არ აქვს. ნოლი ქილი მაქვს. ერთი. ერთი მაინც. ნოლი. ბიჭო რა გავაკეთო ე? უცნობო. რა ხო უნდა გავაკეთო განივოთ. შენც. რატო არ აიღეთ? აიღე, აიღე. აიღე შენა. მიმიშ, მიმიშ, გაიწე. ვერ მოკალი? ვერა. მეც მოვკვდები მე მგონი. ის მკვდარია უკვე? არა. სადაა აბა? აა, ცოცხალია. ერთი კაცი მოვკალი. გიო. დაიბრიდე ეხა დროზე. მოიცა. აქ იქ ტიპი. ჩვენ მანმა ამახია. მოვა ბიჭო! ეგეც ჩვენ მანმა გვახია. ნუ შენა გახია თორე მე რა. დაიბრიდე? კი. კაია, კაია. გაიწიე გიო. მოკლავენ. მე ორი სუცხე მაქვს ბრატ. მოკალი! არა. ნიკა ეცადე ახლოს არ მიხვიდე, ახლოს არ მიხვიდე, მე ხედავ 17 ის აქ. ეს კიდე ჰაერში ხდება. ე, გაიცე ცოტა შორს გაიქეც. ოთხი, სამი, აზრი აღარ ქონდა ჰა. ერთი ქილიც არ მაქვს? ერთი გაქვს ის რომ მოკალი. მე ეგეც არა გაქვს, რატო არა გაქვს? ცხრა მაქვს საერთო ჯამში. მე? შენ ნოლი ისე? რა, შენ ბიჭო დამისთილე ვკლავდი ძმა. გაჩუნდი. კარგად ასრულებს ეს თავის საქმეს, ხო? კი. ზედმეტად კარგად. ეხლა ქილი არ აბა ამაცალა. რა გაცალა ხო ძალიან ხო, ჯერ დავალო. ძალიან კაი. ვერ მოკალი, ვერ მოკალი, დამერხა, დამერხა, მიჩვალეთ, მიჩვალეთ, ბიჭო. რა აზრი აქვს მაინც გაცოცხლებული? მოკალი! მოკალი! ორივე? ორი კაცი მოკალი. ორი თათი. <laughs> ორი თათი. და ძალიან გაგიყარნა. ის სადაა ბიჭო? ის იქა, აჩვენებს. მოკალი კიდე. ნიკა, ეცადე ეგ ისინი აიღო ხოლმე. მიღებ. მოგებ. ე, სად გაფრინდა რა გითხარი, შორს ხდება თქო. შენ ვერ გარიყავ და. გაფრინდა. ვიცი, შორს ხდება თქო. ეგ არის. ვერ აგახიე. აი ეგრე. მოვიგეთ შემთხვევით? მოვიგე, მაგრამ ქილი ამაღია, ეგ გამიტყდა. აი შენ ჩემზე აი ოთხი ქილია ვიღე. აუ ჯამში მაქვს ესე იგი? შენ გაქვს ხუთი, მე მაქვს 12. თუ წინა ხელში არ მიღე ქილი ძმა. ხო, მაგრამ შენ მეცოდე და ერთ ცალი მოგამატე. ისე გახვედით. შენ გახვედი. ბრაულერი შეცვლა უნდა ეტყვა ამ დროს. ბევრს ვერ უკახებ და. ე, ვინ მოკლა, იმან მოკლა, კაი არაფერი. აუ, აუ, დამრიგდი და ეგ არის. მოვკალი, მეექვსე კილი. განები, განები, განები თავ. განები, სუპერი მინდა რომ ბანძი ვარ ეხლა ამ სიტუაციაში. მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. ვერ დავიჭირე. არა უშავს. არა! შენი და გეთიმერება მე ნერვებს გიშლის. ამახია ბიჭო, შენ ვინა ხარ ჩემ? აქეთკენცა. უფრო მეტკენ. დავაი ისევ ასკდეთ. აგვახიავს აზრი აღარ აქვს. მოიცა. ეგ წაიყვანოს. ეგეც აგვახია. არა, არა, არა. ეს დამბრიდა, პრიმომ დამბრიდა ნოლი თასით ბიჭო. თასი არ ქვია მაგას. ნოლი იმით ჯემით თუ რა. Power cube ქვია. რავი რაც არის. სევა მე მგონი მეც დამერხა. ნიკა რა მეკენი? მოვკალი, მოვკალი აი ეგრე. ეგეც ჩემი დალოვებული თორე? კიდია, ის მკვდარია ჩემიანი? ხელი შემშლელი. მოიცა, თქვენ რა აღარ გაიჩიტებით? გავიჩიტეთ უკვე. ძაღლი ახსენე. თქვენ რა აღარ გაიჩიტებით? გავიჩიტეთ უკვე. შემომაკლე ვიღაცა. მოკვდი, მოკვდი, სად გადამაგდო ბიჭო? ზონაში. მოიცა. ზონაში გადამაგდო. ეს არ ვიცი თუ იყო. უნდა მოვიგოთ აქ. არა. ჩემთან მოვიდა კაკრას. შენი ეგ არის მოვკალი კიდე. აი იმან გადამარჩინა, მაგრამ თან კილიც ამახიარა. მოდი, მოდი, მოდი. ეგაა კიდე ეს მოკალი. მოვიგე ჩემი რო იდამაშე ბიჭო. ვახ, ექვსი კილია ვიღე, ანუ ჯამში რამდენი მაქვს ხა? მოიცა, შენ გქონდა ხუთი, ახლა გაქვს 11, მე მაქვს 12. 13. არა, 13. ოპა, და რა უცებ დაგეციე ძმა, რა გეგონა შენ არ მოკლა. აი ეხა ერთი ხელი გადარჩა, ესაა გადამწყვეტი. კი, უიჭველი წააგებ ძმა. ეხლა მე იცი რა ბრაულერი მაქვს აღებული, სხვის ტყვიებს ანელებს და ჩემებს აჩქარებს. ხო. რა, ეგრე? უყურე? არა. ეხლა უყურე. ხედავ? მაგარია მოიცა. ე ბიჭო. რა? რა გაგიკვირდა? აუ, ავაცილე. თუ რა დებილი ვარ. ბიჭო, ეს რაღაც ძალიან არა რა. ეგ ეს მოვკალი. გიო, მიდი შედი. მიდი, მიდი. ე რა რა ბიჭო რა რა გითხარი ანელებს თქო. დროის მანქანა ყავს. ო, თან მოსიარული იმენა რაც არ უნდა გავაკეთო, აი უყურე, ე? უყურე? აი შევანელი. მომკლეს. რამდენი ქილი მაქვს კი არ ვიცი, მაგრამ ორი ცალი არ გახია ეგ მას. კამბექს დავდებ, უყურეთ. ეგეც ჩვენმა ან მაგაღია. ან ტემა. არა, ეგ ჩვენიანი. მომკლეს კიდე. ეს რა ბრაულერი აიღეთ ძმა ჩემი კა. არ ვიცი ამას რა ქვია და მავიწდა სახელი, მაგრამ. ჩვენიანი ცოცხალია ის თუ არა ტროპია? არა, ისიც ტროპია, შენც ტროპი ხარ. აჰა, კიდე ერთი. დარხეული გაქვს ნიკა, აზრი აღარ აქვს. აჰა, ახალი გაჩნდა უცებ. ავკლათ. წავა. მოდი ნახოთ აბა პირველი დამალება რა იქნება. შენ დაატრიალებ თუ მე დავატრიალო? მოდი შენ დაატრიალე. მაინც მე მოგიგე და კაი. მე გაწამებ. აბა პირველი არის რა მარტივი რა წიწაკა წვენი. აუ, შენი დედა. ეს არის აჯიკა მეგონი, ხო? არა, წიწაკის წვენი და პლუს არაყიო ძმა. გვაქვს არაყი, მართალია ცოტა, მაგრამ გამოდგება ამის საწამებლად საკმარისია და წიწაკის წვენი. ნუ წიწაკა. თუ გინდა თვითონ წიწაკაც მიაყოლე არა. არა, არა, გაიხარა. არავი თუ გინდა არ მენანება. იმენა ქიმიას ვაკეთებ. ჰე ძმა, არაყი რა გონია შენ რა რო ჩამისხი ბოლომდე ჩემი კაი. ვაიმე! მაჩვენე. დამერხა ხო? წამერი ტანჯვა თუ გინდა უნდა გადაკრა. ვაიმე! პატარა გასინჯე პროსტო, ხო? პროსტო ცოტა. ჩემ თავი მე თვითონ დავსაჯე. აა აა უ აა არა, არც ის არ მიჩვენია, მაგრამ აბა ის თავი აჩვენე ხალხ. წიწაკა და არაყი ამოუვიდა ამ საცდელს. აა ეხლა უნდა ვითამაშოთ 2-1-ზე. ანონიმუსს ვეთამაშებით. და ვინც უფრო მეტჯერ მოკლავს, ეგაა მოგებული. კაი, მოდი ეხლა ანონიმუსმა აირჩიოს ბრაულერი. ხო, ანონიმუსმა აირჩიოს, მაინც მაგის თამაში. რაო? ებიო? რა იყოს? ელ პრიმო. კაი. კაი, ოპა. არა და არ მივასებ ეს ბრაულერი, მაინც ავიღებ. ეგ რატო აიღე? ეხლა ვინც გაჩერდება მან? არა. მიდი და დაალოვე, დაალოვე, მოკალი, მოკალი, არა, შენ არა, იმან მოკლა. წადი გავავსი ბიჭო. ნიკა მაგას დაგერხა, მაგას თუ ხვდები. ბიჭო. მოკალი, ეგ არის, ძმა ხარ. ეხლა არ მოკვდა? ე. მოეტრიე, სად კარები ხარ? რატო უნდა გაგიჩერდეს, ეგ ვერ გავიგე. შევუვარდი. ახ, ავაცილე. იქ არ ავაცილო მთავარია. ბიჭო, რა გაატარაკე საქმე, ე, რას მიკეთებ? ეგ არის მოკალი. მე მოვკალი. არა. კი. ბიჭო, მომაკლევინე ტავი, რანაირი ძმაკაცი ხარ თუ ვინდა ხარ შენ? წად გაავსი რა. მიდი, მიდი. არა, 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 გაიქეცი, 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 გაიქეცი. შენი არ მოდის. რას მოვა ძმა? მოკლა? ეგ ვინაა მართლა ე? ანონიმუსია. ანონიმური პიროვნება. ეს იცინი ის? აა მე რა ვიცი ვინ იცი. ეხლა როგორ გარბის მშიშარა, მოდი აქ. მოდი! ბიჭო, ნუ გარბიხარ, რა გაატრაკე საქმე, რას და ორი კაცი ვერ ვკლავთ ბიჭო. მოკალი, ეგა. შენ მოკალი სამწუხაროდ. წადი რა, მარშარდი ბიჭო. ვეღარ მოვარ. აი, 2-1. აა, ორი ხელი დავრჩა. ოი, 2-1 მართალია. მე რას ვირტყავ ბიჭო? შევავიწროვოთ მათ და ვინც მოკლავს, მოკლავს. არა, წადი, ნუ ღარაშავ გიო. არა, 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 არა. დამახტა. აგერ დამახტი შენ. მე მოკალი. ფუ შენი. ისევ მე მოკალი. ბიჭო! წადი, წადი, წადი. შენ ვეღარ გავიგე რა გინდა, გინდა რომ მოვიდე თუ წავიდეს. <laughs> მოვიდეს და თან წავიდეს, ოღონდ არ მოკლას. როცა გაწყობს. ანუ ეხლა 4-1-ია? 3-1. მოდი, მოდი, მოეთრიე რა. მოგიდა დაგილო უვე. არ მოდის ბიჭო. შენ არ მიდიხარ. არა, მისის არ მოდის, მაგრამ. შენი. არა. ხარში მოკვდა რა გინდა? ხარში როგორ მოკვდა? მოკვდა, სისხლი ქონდა წაკიდული. მე მოკალი? კი. ოპა. კაი, ეხლა არის 4-2-ია. კი. ანუ ეხლა უნდა გავაკეთო სამი ქილი როგორღაც და შენ უნდა გაკეთე ნოლი? კი. ძალიან მეჭვება. მართალია. Fuck you. არა, არა. არა. ბოლო ხელი ეს არის გადამწყვეტი, აბა ვნახოთ. გადამწყვეტი რა არა აზრი აქვს. ბიჭო, მე რატო ვცემ? მარტო მე ვხდება ამის მუშტები ჩემ. რაღაცა ტაქტიკურად თამაშობ ისე რომ არა შენსკენ მოდის მუშტები. No. რა? მე მგონი მოკვდება, იმიტომ რომ სისხლი იქიდა. არა მგონია. მართალია, მაგრამ მაინც. იმედი არ დავკარგე. ეგ არის. მე მოვკალი. ბიჭო! აუ არა. ბიჭო, თავი მაგ რანაირი ტიპი ხარ ტო? ჰიპერჩარჯი მაქვს, მაგრამ რამდენი ჯერ რომ დავიხარჯო. მოკალი, მოკალი, მოკალი. აუ ჰიპერჩარჯი რაღაცა დამახარჯინე და მტვალი. აი ეგრე. მოვკალი. შენი 78 HP. ერთიც მქონია მსგავს სიტუაციებში. აი ხო ხედავ გილოებ, მაგრამ ეს ნუში მე მალოვებენ. მომკლე. ბიჭო, მოდი აქ, მოეთრიე რა. ნუ აკეთებ ეგრე ძმაო, რა გჭირს ტო შენ? ეს ჩვენი მტერი. წავაგე ნუ. ამ სიტუაციაშიც მტერი იყო და ისეც. უი, მე შვიდჯერ მოკლეს. მე დავატრიალე. მე და ეს ამოვიდეს. რომელია? ლუდი პლუს არაყი მარტივია. მე და ეგ არ ამოვიდეს. ენერგეტიკული კვერცხი არა, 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 კვერცხი არ არის, სამი წიწაკა. სამი წიწაკა რა. აა, პროსტო სამი წიწაკა უნდა ჭამო. პროსტო სამი წიწაკა რა, ეგ ამოვიდა. მარტივი ამოვიდა რა, ძალიან კაი. მაგას ხალხი ისე ჭამს. ეგ არც უნდა ჩაგვეწერა. თემა ეგაა რომ ან მარტივი ამოვა, ან რთული. აჰა. დავღეჭო უნდა თუ არა, არა ხო იასნი. რაც გინდა ეს სქენი, შენ უბრალოდ სამი წიწაკა მოგივიდა. მე გადავყლაპავ და ეგაა. ო, შეგიძლია. გრძელია გადასაღლაპად. მაგითო ისე ვერ გადაღლაპავ. ეგრევე ჯობია რაც შეიძლება სწრაფად დაღეჭო. გადაღლაპაზე ნუ ჩარჩო. ადვილია რა. თვითონაც ჭამოს ერთ, იმიტომ რომ ჩემთან ერთად. რატო? გავიყოთ. გაგვიმარჯვოს და ჩვენს ახალ გამომწერებს გაუმარჯოს. არა, ეგ მარტივი იყო ხო გიო? არა. ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. ანონიმუს რამის თქმა ხო არ გინდა სანამ წავალთ? არა, გაიხარე. კაი. და არ გაგვეცნობი ვინ იყავი სინამდვილეში? კაი, ესე იგი არ უნდა. ასე დაამთავრა ჩვენი ვიდეო, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი აუცილებლად.